ახლა მინდა წარმოგიდგინოთ მუსიკალური ნომერი, რომელსაც შეგვიმსრულებს არაჩვეულებრივი და ძალიან კარგი მომღერალი ლუდა დუნდუა. Ასე შევეგებოთ. Მაგას გიბალავ ბიზური. აბა, როგორ გეკადრება? ლუდა თინღერებდა. ბავშვანდით. Gilotam, Gabadoni, Urebi, Dakhrebi. Gilotat mogikhamebit qolas. Qolas votqan khel sakartvelos. Shoba akhal tsels. Usruvelt tsarmatebas, gamtklianebas, sikharuls, siqvarus, khavs, barakas da mshvidobas ratsqavaria dges chventvis. Gaikharet tkven, a eseti zalyan kargi da guliani adamiani shemoida romelis dagvos. Albat karg rames gvimgherem. Me dartsqunebuli var da თქვენ შემოქმედებაშიც დარწმუნებული ვარ და თქვენშიც და თქვენ სურვილებშიც. შეგისრულებთ ძალიან ლამაზ საშობაო ზღაპარი ესე დავარქვი ამ სიმღერას. ძალიან კარგი, წარადევს გისურვებთ. Bis revit gebau turme am dres rasat citro mama giftebau modis misididebit da misimadlich debau tel kwepanas epineba shopis ramet gebau modis misididebit da misimadlich მათხომ ნახაო ყველა მის ფეხს დაეფინა ღივით გადმოსახაო სიხარული ედინება დიდან კარით კარამდე ქრისტე იშვა ბეთლემსაო მისი მადლი ქფარავდე სიხარული ედინება დიდან კარით კარამდე მადლობა, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა.